2020 წელს გამიშთა იდეა, რომ გამეკეთებინა ბურგერ ბარი ჭიათურაში. თავიდან მქონდა მხოლოდ მიტანის სერვისი, მაგრამ პანდემიის პერიოდში ხელი შეგვეშალა. ჭიათურის მულტიფუნქციურმა ცენტრმა გამოაცხადა ბიზნეს იდეების კონკურსი, დავწერე პროექტი, მივიღე მონაწილეობა და გავხდი გამარჯვებული. მიღებული თანხა მჭირდება ტექნიკის შეძენად და ბიზნესის გაფართოებისთვის. ახალგაზრდებს ძალიან კარგი საშუალება ეძლევათ ამ ბიზნეს იდეების კონკურსის და სხვადასხვა კონკურსების საშუალებით, რომ თავისი იდეები განახორციელონ. და ამისთვის დიდი მადლობა ჯორჯიან და მულტიფუნქციურ ცენტრს.